ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ზესტაფონში ინფო ჟურნალისტებზე თავდასხმის ფაქტს სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევს. შეგახსენებთ, ზესტაფონის რაიონში გლობალ ტივის სატელიტურ ანტენებთან დაკავშირებული კონფლიქტს ხელჩართული ჩხუბი მოყვა, საჯარო მოხელეები უკვე ღია თავდასხმასა და შეურაცხყოფაზე გადადიან. ჟურნალისტებს თეთევან წამებულის ქუჩის მოსახლეობა დაუკავშირდა და აცნობა, რომ გლობალ ტივის ანტენების დამონტაჟების პროცესს თანხლებ პირებთან ერთად ხელს უშლიდნენ სამხედრო გაწვევის სამსახურის უფროსი ვალერი თელია და ხანძარსაწინააღმდეგო სამსახურის უფროსი ავთანდილ დარდგანიძე. რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე მისულ ჟურნალისტებს ისინი აგრესიულად შეხვდნენ. ვალერი თელიამ დანახვისთანავე სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენა საგედო ინფო ჟურნალისტ და ოპერატორ. შემდეგ ჟურნალისტებს მისი თანხლები პირებით დაესხნენ თავს. თელიამ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ოპერატორ პაატა ჭოიძეს, თუმცა რამდენიმე წუთში მანეს უარყო. მოსახლესთან ვაყენებდი ანტენებს, გამოიარეს BMW-ს მარკის მოდელი მანქანით, შემოიხედე შიგნით ვინ ხარ, სადაურები ხარ, თოე მოვაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა, ვაგინეს ყველა ჩვენთანაც ხელოსანი ვინც ვიყავით, მანქანებს დაგიმტვრევთო, აქ აღარ დაგინახოთ, აახვიეთ თორე ჩაგცხრილავთ უყველასო და ესეთი რაღაცა და გაიქცეთ, წავიდნენ იქით. ერთ-ერთი იყო ვალერი თელია ზესტაფონის კომისარი, მეორე მათგანი იყო გამგეობის წარმომადგენელი. დატოვეთ სოფელი სიდან ხართ, მე ვუთხარი საჩხერედან ვარ. რა გინდა მე აქ რისთვის ხარ ჩამოთრეული? მე ვუთხარი ოჯახი ვიყავ, ცოლშვილი უნდა ვარჩინოთ. ასლარში უნდა გაყიდო შენი ოჯახიო, შენი პუტინის გამოგზანილი დედაც. ამ შემთხვევაში ჟურნალისტის უფლება, რა თქმა უნდა, იყო შელახული და ბატონი თელიას მოქმედებები დამატებით შესწავლას საჭიროებს და თავად ის ფაქტი, რომ ჟურნალისტს არ მიეცას მუშაობა, ამას დაერთო ისიც, რომ მის წინააღმდეგ გამოყენებული იქნა ძალა, რაც კადრებში აშკარად ჩანს.